თვითმმართველი ქალაქ თელავის მერია სულ რამდენიმე თვეა დამოუკიდებელ ერთეულად ჩამოყალიბდა. შესაბამისად თელაველებისთვის პირველი მერი პლატონ კალმახელიძეა. ტელეკომპანია თანამგზავრის ახალი ამბების გადამღები ჯგუფი დაინტერესდა, თუ რას ფიქრობს ქალაქის მოსახლეობა მერიის მუშაობაზე და როგორ აფასებენ თელაველები პლატონ კალმახელიძის საქმიანობას. გამოკითხულთა უმეტესობა აცხადებს, რომ ქალაქში რადიკალური ცვლილებები ჯერ არ უნახავთ და ფიქრობენ, რომ ახალი წლიდან მერია აქტიურად დაიწყებს თელავსა და თელაველების პრობლემებს ეზრუნვას. იცით რა, ახლა პენსიონერები ხო იცით, მაინდა-მაინც ვერ გრძნობთ, არა ვართ ჩართული ისე აქტიურად ქალაქის ცხოვრებაში, მაგრამ თავისთავად მე იმედი მაქვს, რომ კიდე უფრო თვალსაჩინო გახდება მერით მუშაობა. ეს ძირითადად ცოტა დროა გასული, პატარა დროა გასული, ფორმირდება თანდათან ყველაფერი და მე მჯერა, იმიტომ რომ პიროვნულად მჯერა მისი, ვინც დღეს ჩვენი მერია. რა ვიცი, ძალიან ბევრი, მაგალითად მე უნაშრდული ბავშვი ამისი ჩაატარეს, ზეიმი ყველაფერი, როგორც ყველაფერზე მიდის ხუთი არის. ანუ დადებითად აფასებს? კი, დადებითად. მე მერა ვიცი, აბა, არაფერი არ ვიცი მაგათ. ტელევიზორს მე ვერ უყურე, ვერაფერი და დადებითად. რატომ? რა ვიცი, მე თუ რამე დამჭირებია, უკმაყოფილო არა ვარ. ჯერჯერობით არის საწყისი პროცესები, როგორც მე ვხედავ შორიდან. ნახოთ, დრო გუჩვედებს რა მოხდება, როგორ განვითარდება მერიის მუშაობა და ზოგადად ეს სამსახური გამართლებს თუ არა ის, რომ თელავის მუნიციპალიტეტს აქვს თავისი, ზოგადად თელავს აქვს მერია რა, ქალაქ თელავს. რა ვიცი, ამ ეტაპზე საწესებისთვის მაინც და მაინც არ არის ხალხში ინფორმირებულობა და მე გავუსვამდი ამას ხაზს, რომ უფრო მეტად გააქტიურდეთ, უფრო მეტი ინფორმირებულობა იყოს საზოგადოებაში და ნახოთ რა მოხდება მომავალში. იცი, ეხლა გამოიყო ეს რამდენიმე თვე და ჯერ მე ვერ ვხედავ ვერაფერს და რა ვიცი, ეხლა ახალი წლიდან შეიძლება დასალაგებლები არიან ჯერ ალბათ ჩამოსაყალიბებლები, ჯერ ვერ ვხედავ.